Hoca ki sadece JavaScript üstü de Google dili numara yazdı da sami. Ama bir de Google dili yazsın. Prompt apps. Der olur şey bizde prompt apps ise şöyle bit. Niwan icat trend arrays indeks apps. Bu tarih gire burada ve de gamma ucan test loopsi. Bir olur ki rearis prompti. Prompti rearis baktı yorat. İgi ve pancara Roberts alert boxi. Magram alert boxi şey tool browt informasiya gamundu. Sekranızı. Prompti çön şey güzle. Bu tarih informasiya şey uygun tutfelişi. Da es şapanel informasiya gamma ucanı JavaScript iskoçi. Şeguzle ha da uzarot. Şeukan traime tsuladi. Magalta tsuladi sahele. Udris. Da çuen ak gire bulu baski yarım yutte. Da kmi yutte magalta eg metodi prompti. Prompt cirdeba ori parametri. Pirveli aris teksti. Rats etzereba ujashi. Meore ჭირდება უბრალოდ ცარიელი ადგილი, რომელიც ორი ცალი ბრჭყალის დაწერით ხდება. Ეს უკვე აღნიშნავს იმ ველს, სადაც მომხმარებელი შეიყვანს თავის ტექსტს. ხოლო როდესაც ის უკვე მომხმარებელი ამ ტექსტს შეიყვანს, აქ თავის ტექსტს შეიყვანს, ეს გახდება ამ name-ის ღირებულება. ანუ აქ ჩავწეროთ შეკრებად. მაგალითისთვის tamam buldum. Neyimi şey tutuluyor? İm sahil romansı şey yapan. Doğru sarılın ya oğlan işte. Çünkü biraz daha refresh etek ha. Daha çok çabuk zor ne bismen romans. Da gamı idar ne kadar zıgamı acaba buca. Dedi ne sahil çabuk zor. Eğer o kursu mühkudet prompt ise şu olabilir. Şey uzle muhara böyle şey yapan dost. Şu adası o gire burla bebe. Çoğun kolçi. Ratek ise şey yapan. Romel mak odma ona gamı yiren o sege. Magas oku çoğun bu dite. Robert sak. Name is tulats mivan icet. Am sahelis teksti. Da ek gamı uydan et ekranza. İse şey uzle. Şu adası o kolçi gamı yiren et. Ek funkciye. Eğer şu okna takhali array. Tut, ne var? Sami ya, kutu yapmış tam olarak. Da şu anda loopi, resme şu bir tane ramu denemeci, ramu kteba es popapi, anu prompti, da ere is kutu ve kire bulabas, muhmar bel miyancıvs. For loop şu zert, satris, saydan trips, şimdi sadam dekzilleva. Şimdi modis intervali random normal matosada da ST ucirdeba şuqoşa amte uzar da iplus plus. Ehe da uzar çueni array. Tak meutitot es suladi. Romelis qovel loopis gashobisas moemadeba 1 da statikuri tsifris magier meutitot es suladi, rogorc slideshow saqopis dros სრული საიტის საწყობის ვიდეო გაკვეთილში გავაკეთეთ. აქ რომ მიგვეთითებინა 0 ან 1 ან ასე შემდეგ, ეგ არ შეიცვლებოდა, ხოლო აი ყოველი ლუპის გაშვებისას გაიზრდება. და 5 ადგილი გვაქვს array-ში და 5 ჯერ გაიშვება მარტო ეგ კოდი, რადგან ლუპში გვაქვს მითითებული. და ეხა ეს უდრის. აუ წინაზე ახსენეთ, აქ დავწერთ ტექსტი რაიმე. Zimit gamo kopt. Sarıyla ilgili de sadece şey yapalım. Eğer ama muhteva. For loop is gamo. Prompti gamo va. Hutcer. Radgan esko diye şöyle hutcer. Ve buna bitir hutcer gaya şuas. Dok oval cerze kaşo bisas. Ay izrdeba ertit. Ay plus plus is gamo. Eğer ti intervalt izdeba oval kaşo bisas. Da radgan kars ay gua kakmiti tabuli cipris magier. Es ay ertit izdeba, amitom tavidan rodesats pirvel promptze sheiqvanden tekst im panjarashi array 0-shi mietiteba ghirebuleba, romelis aris. Pirvel rodesats sheiqvanden raime makanas, am array-s indeks mienicheba ek ghirebuleba. Shemdeg meore tro gaishveba. Meore rasats sheiqvanden imas mietiteba da ase shemdeg sanam 5 jer ar gaishveba es kodi. Da 5-ve array-s indeks ღირებულებას მიენიჭებს ჩვენი მომხმარებელი, ვინც ამ ყველაფერს შეიყვანს. და შემდეგ ეკრანზე უკვე შეგვიძლია გამოიტანოთ ამის მიხედვით ეს ღირებულებები. და ეგ
ekranı gamoydan tutalım galiba. Çoğun. Tabii ki xəlar qaba gətət. Anı rodesəc qola qirəbulubas məxvarəbəli məutitəbs. Əs igivə rəgur çoğun məutitəbina. Çamuzarəli iqos magalitət. Çoğun power-də 5 mankana qotşivə. Da tu gamoydan ekranze. Erase წერტილი join ეგ იმას ნიშნავს რომ ყველა erase ერთად გამოიტანს ეკრანზე ტექსტურ ფორმატად გადააკეთებს ძიმებით გამოყოფს და გამოიტანს ეკრანზე ნახოთ პირველი ფორდი და როგორც ხედავთ ის ხუთი ღირებულება გამოიტანა რომელიც მიუთითეთ ტექსტურ რეჟიმში გადააკეთა შეგვიძლია აქ როგორც წინაზე ახსენეთ ჯოინში ჩაუწეროთ რაიმე სიმბოლო ძიმებს ამ სიმბოლოთ გადააკეთებს ამის გარდა წინა ვიდეო გაკეთილში რომელშიც ახსენეთ slideshow ანუ სრულ საიტის აწყობის ვიდეო გაკეთილში ჩვენ გამოვიყენოთ ესეთი უცნაური პარამეტრი რომელსაც ერქვა array სახელი წერტილი length იმედა უთულში ახსენეთ ეს რაც აკეთებდა და აქაც აგიხსნით აქ მაგალითად 5 გვაქვს მითითებული და წარმოვიდგინოთ რომ array-ში 5-ზე ბევრად მეტი რაღაცა დავამატეთ მაგალითად თუ უფრო მეტი ინდექსი გვაქვს array-ში ეს მაინც მხოლოდ 5-ჯერ გაიშვება. და სტატიკური ციფრი არც ისე სახარბიელო არ არის მაგ შემთხვევაში. ამიტომ აქ შეგვიძლია მივუწოდოთ როგორც იმ ვიდეო ფილში array-ის სახელი length. აქ სულ 100 ცალი გვეწეროს, ეს კოდი გაიშვება 100-ჯერ, რადგან array-ში მითითებული შეიძლება კონდეს 100. და ამის მიხედვით იმ შეიძლება ეს კოდიც და უნივერსალური კოდია ეს. ან მაგალითად უფრო ნაკლები ციფრი მივუწოდოთ 3. სამჯერ გამოიტანა მარტო. Array6-ის მიხედვით უშვებს ამ for loop-ს. მადლობა ყურად ღებისთვის, დღეისთვის სულ ეს იყო. თუ ეს ვიდეო დაგეხმართთ, მოგიწონთ, აუცილებლად მოიწონთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალში შეხვედრამდე.